მოდი სამები ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენი დღევანდელი ღონისძიება ეხება სასწავლო წლის შეჯამებას 2023-2024 სასწავლო წელს. მადლობა მინდა გადაუხადო როგორც რესურსებს, ასევე ქალაქის მერიას ხელმძღვანელობას, იმიტომ რომ წელს უფრო კომფორტული გახდა გამოცდები, იმიტომ რომ მათ ისდრუნეს ამავე დროს გულ შემატკივრებზე. თითოეული მასწავლებლისთვის ძალიან აქტუალურია, დასაფასებელია ეს არის სახელმწიფო პოლიტიკა, ხელფასების უპრეცედენტო ზრდა. მასწავლებლებს ეძლევათ ხელფასები მათი განათლების, საათების რაოდენობის დამსახურების შესაბამისად. დიდი მადლობა საქართველოს მთავრობას, განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მასწავლებელთა შრომის დაფასების. მადლობა. ნამდვილად კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვით პედაგოგის ღირსებას, სახეს და პატრონ საზოგადოებაში. ჩვენ სკოლაში დაიგეგმა ტრანზაქციის პროცესი, სასკოლო ასაკის აღსაზრდელები მოვიწვიეთ ღონისძიება და განსაკუთრებით მინდა აღნიშნო სტანდარტული ტრანზაქციის ფარგლებში ჩატარებული ღონისძიება, რომელსაც ორგანიზება გაუწია ჩვენი სკოლის ეროვნული პრემიის კანდიდატზე წარდგენილმა კანდიდატმა. ჩემი ყველაზე დიდი მიღწევა არის ის, რომ მე დღეს ვარ მასწავლებელი, ხოლო ჩემი ყველაზე უფრო დიდი მიღწევა არის ჩემი მოსწავლეების მიღწევები. ამ არაჩვეულებრივი პროგრამის შესახებ, რომელიც დიდი ხანია ხორციელდება საქართველოს მასშტაბით, ემსახურება საჯარო სკოლის მასშტაბით გასაგებად. მოგახსენებთ, რომ სამოქმედო ტერიტორიაზე ხორციელდება ავტორიზაციის პროცესი, რომელსაც ახორციელებს საქართველოს განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროს ცენტრი, ხაისის განვითარების ეროვნული ცენტრი. მე მინდა მოგახსენებთ ჩვენ სკოლაში მე-15 კლასელი მარია ანგელაშვილის მიღწევა, რომელმაც გაიმარჯვა გალატიან ტაბიძის ლიტერატურულ კონკურსში და დაჯილდოვდა ოქროს სიგელით. განათლების სამინისტრო ახორციელებს უამრავ პროგრამებს და ასეთი ერთი პროგრამა დაინერგა ჩვენ სკოლებში, არაქართულ ენოვან სკოლებში, ეს არის ბილინგვური სწავლება. როგორც ქალბატონმა ხალხმა ახსენა, მე ახლა ვარ სკოლის დირექტორი, ამავე დროს აგარი საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატი, რომელიც წარმოადგენილი იყო ახალგაზრდობის საკრებულოში. ვცდილობ მაქსიმალურად ვიყო როგორც სკოლაში, ასევე საზოგადოებაში. მინდა მივულოცო პირველ რიგში წარდგენილ ეროვნულ ჯილდოზე წარდგენილ მასწავლებლებს. აი, ჯილდოს რომ მიიღებთ, პორტუგალიასთან მოგებარ აღინიშნა, ისე აღინიშნა და ისე. დიდი მადლობა მინდა მოგახსენო მრავალ იმ პროექტის განხორციელებისათვის, რაც ჩვენ სკოლაში, მე და ჩემი სკოლა, ანდრია წმინდის სკოლა და ბატონი გიორგის სკოლა ერთად იყო რეაბილიტაციაში. 2023 წელს საქართველოს განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრის ინიციატივით საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით დაწესდა მასწავლებლის ეროვნული დღე. 2024 წლის მასწავლებლის ეროვნული პრემიის ფარგლებში ახალგაზრდის მუნიციპალიტეტიდან სასკოლოს სკოლების საზოგადოების მაღალი ჩართულობით მასწავლებლის ეროვნულ პრემიაზე წარდგენილია 24 მასწავლებელი. აღნიშნული მასწავლებლები გამოირჩევიან სწავლების თანამედროვე მეთოდებით, კრეატიულობით, ინოვაციური მიდგომით. განსაკუთრებული დამსახურება აქვთ მოსწავლეთა აღზრდა განათლებასა და მოქალაქეებად ჩამოყალიბებაში, სასკოლო თემის განვითარებასა და საზოგადოებრივ ცხოვრებაში. მადლობა სუსტით საქართველოს მთავრობას და საქართველოს განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროს აღნიშნული შენ რომ სიგნი მასწავლე, შენ რომ სიგძნე მასწავლე,
არავითარ სხვა განძიში იგი ვიარ გავწვარი ყველავაც მომამარაგი დღე მახალო დღე გრძელო ყველგან ჩემო მხელებელო ამ მადლიან მადლისთვის მადლობთ მასწავლებ მუნიციპალიტეტის მერი ბატონი ირაკლი ლაზარაშვილი რამდენიმე მათგანს გადასცემ მადლობის იგეს. დღევანდელი გონისძიება დასრულდა. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თითოეულ თქვენთაგანს.